სამწუხარო ფაქტია, როდესაც საქართველოს მოსახლეობის 40% თავს გაჭირვებულად თვლის. Უფრო მეტად სამწუხარო ისაა, რომ ხელისუფლება მათ მხოლოდ უფასო სასადილოებს თავაზობს. Ეს ლიბანის ქუჩაზე მაცხოვრებელი ბავშვებია. Ეს მათი საცხოვრებელი პირობები. Ეს კი მათი ყოველდღიური საჭმელი, სააკაშვილის უფასო სასადილოებში დამზადებული ლობიო. Გააპროტესტე. Პურის ნორმა ლენინგრადის ბლოკადის დროინდელ ნორმაზე დაბალია. Გააპროტესტე. სახელმწიფო მათ ფაქტიურად არ ეხმარება. Ედის ანა ბარატოვეც. აშიმშილებს. Უფასო სასადილოების სალაფავი ვაჭამოთ სააკაშვილს. Მუშევართა კავშირი აპროტესტებს. Ერთად დავძლიოთ უსამართლობა. Შემოუერთდი უმუშევართა კავშირს. Თბილისი, ბაქოს ქუჩა ნომერი 6. უმუშევართა კავშირი დასაქმებისათვის.